საქართველოს ეროვნული საკალათბურთო ფედერაცია და გურიის რეგიონული ფედერაცია რიგით მესამედ სტუმრობდა გურიის მხარეს, კერძოდ ოზურგეთის მუნიციპალიტეტს. ჩამოგვიტანეს საჩუქრები და ძალიან ზრუნავენ რეგიონში კალათბურთის განვითარებაზე. რისთვისაც დიდ მადლობას მოახსენებთ როგორც ფედერაციას, ასევე რეგიონულ ფედერაციას. ტრადიციულად ყოველ წელიწად საქართველოს ეროვნული ფედერაცია, კალათბურთის ეროვნული ფედერაცია რეგიონებს და კლუბებს ანებივრებს მსგავსი ტიპის საჩუქრებით, რომლებიც ბავშვებს განვითარებაში ძალიან შეუწყობს ხელს. ინოვაცია არის, სიახლე არის ჩვენთვის მსგავსი ტიპის დანადგარები, რომელიც ბავშვებს შემდგომში ანვითარებს როგორც სოლო, ასე დრიბლინგში. საქართველოს ფედერაცია ცდილობს მიყვეს სიახლეებს, დღევანდელი საჩუქრების ამის დასტურია და ამისთვის მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს ეროვნულ ფედერაციას. უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა რეგიონალური განვითარების დეპარტამენტს და მის ხელმძღვანელობას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ინვენტარიზაცია, რახანის დეფიციტი წარმოადგენს და რეალურად იქცა ეს უკვე დღეს, ჩამოდის ძალიან კმაყოფილი ვარ ამით. ჩვენის მხრივ უკვე გადავცემთ ამას ჩვენს რეგიონებს. ყველასგან ძალიან დიდი მადლობა. როგორც მოგეხსენებათ, მივიღეთ ახალი აპარატი, სროლის აპარატი. მე ვფიქრობ, რომ აი ძალიან პოპულარული იქნება და ძალიან აი კარგ ადგილს დაემკვიდრებს ჩვენ სკოლაში. რა თქმა უნდა, ეს გადავა სასპორტო სკოლაში და არაერთი თაობა აღიზნდება ამ აპარატის მეშვეობით.